ხალხის პარტია გეგმავს მასობრივი აქციების მოწყობას ცირე მეწარმეების ხარდასაჭერად და ჩვენ გვაქვს ერთადერთი მოთხოვნა ფიქსირებული გადასახადი ყველა ცირე მეწარმისათვის. პირველი აქცია, რომელზეც ჩვენ გავაცნობთ ჩვენს კანონპროექტს ცირე მეწარმეებს და დავიწყებთ ბრძოლას ამ მოთხოვნის ცხოვრებაში გასატარებლად, გამართება 25 ნოემბერს 2 საათზე პარლამენტის წინ. მიუხედავად ჩვენი გაფრთხილებისა, პარლამენტი ბედავს გააუქმოს შრომის წიგნაკი საკუთარ პლენარულ სხდომაზე და ამით საფუძველი გამოაცალოს პენსიას სტაჟისა და დამსახურების მიხედვით, ჩვენ ასევე 25 ნოემბერს 2 საათზე მოუწოდებთ პენსიონერებს გამოვიდეთ მოთხოვნით პენსიისათვის სტაჟისა და დამსახურების მიხედვით.